ასეთა ქსელ ბამბინოში დღესასწაული იყო როგორც მშობლებისთვის, ისე ბავშვებისთვის. მშობლებმა თავის პატარებს სასურველი ფეხსაცმელი ფასდაკრებულ ფასად შეუძინეს. ბავშვების განწყობაზე კი საგანგებოდ იზრუნეს. გასართობი აქტივობებით გამხიარულებული ბავშვები სახლში დასაჩუქრებულები გაუშვეს. მოვედი ბამბინაში, ძალიან გავერთე და ბუშტი გავხეთქე და მე ეს სათამაშო მოვიგე. სურვილი მქონდა რომ მეყიდა ის ფეხსაცმელი ნიკოლოზისთვის, რომელიც ერთად შევარჩე და ფასდაკლებობაც იმოქმედა დღევანდელი დღის ფასდაკლება, რაც აქვს მაღაზია ბამბინოს. საერთაშორისო კორპორაცია ICR საქართველოში ფეხსაცმელების ყველაზე მრავალფეროვან ბრენდ მაღაზიებს ფლობს. კორპორაციამ თითქმის 21 წლიანი გამოცდილებით სხვადასხვა გემოვნებისა თუ შესაძლებლობების მქონე მომხმარებელში საკმარისი ნდობა მოიპოვა. ამიტომ იყო რომ ბატაში, ჯეოქსში, ეკოში, ბამბინოში, სტუდიო ფეხსაცმელების გალერეაში, სკეჩერსში და ტამარისში თავის ნაკვალევი ასობით მომხმარებელმა დატოვა. ამ სლოგანით შეიპატიჟეს მაღაზიებმა თავისი მომხმარებლები და ერთკვირიანი ფეხსაცმელების ფესტივალის ფარგლებში სხვადასხვა ტიპის ფასდაკლებები, საჩუქრები და წამახალისებელი გათამაშებები შესთავაზეს. მაგალითად, დახლებზე განლაგებული პროდუქციის ქვეშ დამალული ფასდაკლებების მოპოვება იყო შესაძლებელი. მათ ვინც ამ დღეების განმავლობაში შესაბამისი სტიკერების კონკრეტულ რიცხვამდე დაგროვება შეძლო, ლაბორატორია ჩემი სახლის კატალოგიდან სასურველი საჩუქრის არჩევა შეეძლება. უკანასკნელი 7 დღის განმავლობაში საერთაშორისო კორპორაცია ICR-მა ჩვენს მოსახლეობას მოუწყო არაჩვეულებრივი ფეხსაცმლის ფესტივალი, საიდან ძალიან ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი დაგვრჩა და ბრენდ ბამბინოში დასრულდა ეს ფესტივალი. ძალიან ბევრი მომხმარებელი მშობლიდან დაწყებული ბავშვით ბედნიერი გავუშვით აქედან. ჰქონდა ძალიან ბევრი გათამაშება, საჩუქრები, ფასდაკლებები და ჩვენი მომხმარებელი ვფიქრობ, რომ ძალიან ბედნიერი დარჩა ამ ფესტივალით. ფეხსაცმლის მაღაზიებში სიურპრიზების კიდევ ორი დღეა დარჩენილი. ერთგული მომხმარებლისთვის 50%-იანი ფასდაკლება გაიცემა. იმის დასტურად, რომ თქვენ ამა თუ იმ ბრენდის მომხმარებელი ხართ, წლების წინ შეძენილი ფეხსაცმელებით უნდა ესტუმროთ სასურველ ბრენდს. დღეს ბატაში, ბამბინოში, სკეჩერსში და ტამარისში ძველი ფეხსაცმლის ცალს დაიტოვებენ. მეორე დღეს კი მას უკან დაგიბრუნებენ. ხვალიდან კი უკვე სტუდიო ფეხსაცმელების გალერეა, ჯეოქსი და ეკო მოემსახურება თავის ლოიალურ მომხმარებელს. 17 ნოემბერს, ანუ დღეს ჩატარდება ეს აქცია ბატაში, სკეჩერში, ტამარისში და ბამბინოში, ხოლო უკვე ხვალ 18 ნოემბერს ველოდებით მომხმარებელს ეკოში, ჯეოქსში და სტუდიო ფეხსაცმლის გალერეაში. კიდევ ერთხელ მინდა დავაკონკრეტო, რომ მომხმარებელმა აუცილებლად უნდა წარმოადგინოს შესაბამის ბრენდ მაღაზიაში შეძენილი ფეხსაცმელი, რომელსაც კომპანია მხოლოდ ერთი დღით ცალ ფეხსაცმელს დაიტოვებს თავისთან და უკვე ახალზე მისცემს 50%-იან ფასდაკლებას. პრაქტიკულად ეს უპრეცედენტო აქცია იქნება, ამიტომ ძალიან შეზღუდული დღეებია ამისთვის, ცოტა დრო ექნება მომხმარებელს, აქედან გამომდინარე აუცილებლად უნდა იჩქარონ. შეცვალეთ ძველი ახლით. საფესტივალო რეჟიმში 7 ფეხსაცმელების მაღაზია იმუშავებს. აქციის პირობების გათვალისწინებით ყველა ბრენდს თავისი კონკრეტული თვე აქვს მოქმედებისთვის.